კაჭრეთში ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, ორი კი მძიმედ დაშავდა. თბილისიდან კახეთის მიმართულებით მოძრავი ოპელის მარკის კერძო ტაქსი ტრაქტორს შეეჯახა. შეჯახება იმდენად ძლიერი იყო, რომ ოპელი რამდენჯერმე ამოტრიალდა. შემთხვევის დროს მანქანაში სამი ადამიანი იმყოფებოდა. 50 წლის მანანა მირიანაშვილი ადგილზე გარდაიცვალა. ტაქსის მძღოლი და მეორე მგზავრის სხეულის დაზიანებებით გურჯაანის საავადმყოფოში გადაიყვანეს. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. მე მივიდიოდი კაჭრეთის მიმართულებით სახლში, უცავე და დამეჯახა, არც მოულოდნელად უკანიდან დამეჯახა რაღაც მანქანა. ეს ტრაქტორი და საპრესი გამააკვირდა და მე ტრასის მეორე მხარე გადმომიყვანა. რომ მაშინ მივხვდი და დავინახე, რომ ეს მანქანა უკვე იქითა მხარე გაქანდა. ტრაქტორი გადავაყენე გვერდზე, ჩამოვედი და მივედი ის შველასაც ხოვლობდნენ. ტრაქტორი მიდიოდა კაჭრეთის მიმართულებით. უკანიდან დაეჯახა მუქი მანქანა. ეს ტრაქტორი შემოაბრუნა გზაზე და დაიკეტა. ეს მანქანა გადავარდა მარცხენა მხარეს, დაიღუპა ერთი ქალი.